ახალგაზრდების სამეწარმეო უნარ შესაძლებლობების, დასაქმებისა და შემოსავლის გენერირების მხარდაჭერის პროექტი საქართველოში აქტიურ ფაზაში შედის. პროექტის პრეზენტაცია მედიის წარმომადგენლებთან ბორჯომში გაიმართა. პროექტის ფარგლებში 17-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს საშუალება ეძლევათ ბიზნეს იდეა წარადგინონ და მოიპოვონ დაფინანსება. თავდაპირველად მოხდება 200 საუკეთესო მსურველის გადამზადება და დაფინანსდება 10 საუკეთესო ბიზნეს იდეა. არ არის არჩეული პრიორიტეტული მიმართულებები, ამიტომ ნებისმიერი აპლიკანტი, რომელიც შეავსებს ასე ვთქვათ პეტიციას და ექნება სურვილი, რომ შემდგომში დაფინანსდეს, იქნება განხილული კრისტალი დააფინანსებს, როგორც ვთქვით, $2500 ფარგლებში, ბუნებრივია შეიძლება ნაკლები თანხა იყოს, შეიძლება მეტი თანხა იყოს, გაჩნია თუ რა სახის ბიზნეს გეგმა იქნება დაწერილი. პროექტი თბილისსა და 20 მუნიციპალიტეტში განხორციელდება. განვითარების ცენტრები ჩამოყალიბდება სამიზნე ქალაქებში და ახალგაზრდების გადამზადება ადგილზე მოხდება. მსურველებს აპლიკაციის შევსება 28 თებერვლამდე შეეძლებათ. სააპლიკაციო ფორმა შეუძლიათ ნახონ როგორც jobs.jz-ზე, ასევე hr.jz-ზე, ასევე შეუძლიათ მიმართონ კრისტალის ოფისებს და კრისტალის ოფისებში ადგილზე არა ელექტრონულად, არამედ ფიზიკურად შეავსონ. ეს არის საოცნებო შესაძლებლობა, როცა გაგიდია, როცა გინდა განვითარება, როცა არ გინდა ქუჩაში დგომა, როცა არ გინდა დროის გაფლანგვა, შენ შეგიძლია უბრალოდ გამოხატო შენ ინიციატივა, კრისტალი გაძლევს შესაძლებლობას, მიიღო ცოდნაც პრაქტიკული უნარჩვებით, დაგაკავშირებს რეალურ ბიზნესებთან და მერე ასე ვთქვათ, დაგეხმარება პროექტის დაწერაში და დაგაფინანსებს. პროექტის ფარგლებში მთლიანობაში 600 საუკეთესო ახალგაზრდის გადამზადება და 30 ბიზნეს იდეის დაფინანსება მოხდება. თითოეული პროექტისთვის განკუთვნილი მაქსიმალური თანხა $2500 შეადგენს. პროექტი ფონდი კრისტალის მიერ, PH International-ის და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალთან პარტნიორობით ხორციელდება. პროექტის ფინანსური მხარდამჭერები არიან ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალი. PH International-ი ამ კონტექსტში ორი მნიშვნელოვანი პროექტით არის დაკავებული. კერძოდ, ის ხელს უწყობს ამ პროექტის ფარგლებში შექმნას საერთაშორისო და ადგილობრივი ექსპერტების მიერ მოდული, რომლის ფარგლებშიც 600-ზე მეტი ახალგაზრდა გადამზადება საქართველოს რეგიონებში სტარტაპების და სამეწარმეო უნარშესაძლებლობების მიმართულებით და ასევე ორგანიზაცია საერთაშორისო ექსპერტებით და ადგილობრივი ექსპერტებით ხელს უწყობს სტაჟირების პროგრამების სახელმძღვანელოს მომზადებას, სადაც ჩართული იქნება 20 კომპანია, რომლებიც 400 ახალგაზრდას გაუწევენ მასპინძლობას აი ამ სტაჟირების პროგრამის ფარგლებში. პროექტის განხორციელება 2015 წლის სექტემბრიდან დაიწყო და მისი ხანგრძლივობა 30 თვეა.